კიდევ ვიდასტურებ ჩემს პატივისცემას და შეცინებასთან დაკავშირებით. პირველ ეტაპი ის ნაკეთებთან რომელსაც შეხება აქვს სურსათთან. ჯანმრთელობაზე, ეკოლოგიაზე თავისთავად 4000-დან 6000 ტონამდე გამოყენებას ამის მაგალითები პრეზენტაციაში გაჩვენებ ზუსტად. ეს პლასტიკის მოხმარებას, პლასტიკის ფორმაზეც ყველა მოდელ ვიზრუნოთ ერთად. შიშნელად გააკეთებ იწვევს ამიტომ მე ძალიან ვარდა ეს გამოყენების პრევენციის მიმართულებით, მაგრამ თქვათ არის საჯარო უწყებებზე და სახელმწიფო უწყებებს და ასევე ჩვენი მიზანია რომ ეტაპობრივი ეტაპობრივი, ასე თქვათ, შემცირება საკითხი ბიზნესიც იყოს შემზადებული. თუმცა გარდა ჯანმრთელობის კონტექსტისა ასევე ადამიანის ჯანმრთელობაზე, ეკოლოგია. ქვეყანაში მიმდინარეობს უმნიშვნელოვანესი რეფორმები სურსათთან შეხებულობაში პლასტიკის გამოყენებასთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი ეტაპი. დღეს საუბარი ეხებოდა პლასტმასის ბოთლებს, რომელიც შიც გამოიყენება წყლისთვის და ასევე გამაგრებელი სასმელებისთვის. შევხვდით კერძო სექტორს, იმიტომ რომ ჩვენთვის თავარი ამოცანა არის ერთ-ერთი რომ ყველა საკითხი რაც იქნება ჩვენგან ინიცირებული შევათანხმოთ კერძო სექტორთან. აქ საუბარი ეხება შეზღუდვებს, რომელიც გარკვეულ სექტორებს მოიცავს, ამიტომ მასთან გავერთ კერძო სექტორთან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საბოლოოდ ჩვენ ამ შეხვედრებს ექნება პოზიტიური შედეგი და გავაკეთებთ მაქსიმალურს, რომ რაც შეიძლება პლასტიკის გამოყენება სურსათთან შემცირდეს. საინტერესო თემა იყო მივესალმებით მწვანე შესყიდვების პოლიტიკის წამოწევას. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, მით უმეტეს, როდესაც საუბარია მინის შეფუთვასთან დაკავშირებით, საუბარია პლასტიკის შეფუთვასთან დაკავშირებით, საუბარია ხელახალ გამოყენებაზე, საუბარია რეციკლირებაზე. გარემოსდაცვითი საკითხები ყველა წარმოებლისთვის მნიშვნელოვანია და მე მგონი არ უნდა იყოს პრობლემა ამ მიმართულებით მუშაობა სახელმწიფოსთან, მთავრობასთან, რომელიც საკმაოდ მომზადებული დახვდა და მადლობა იმისთვის, რომ ელოდება ჩვენგან რეაგირებას და შემდგომი კონსულტაციები აუცილებლად იქნება, როგორც შევთანხმდით.